PMG ჩემი ხედვით ამ დებულების შეჩერება გამოსავალია სხვადასხვა ბანკების ასოციაციის ხელმძღვანელმა საბის რეგულაციებთან დაკავშირებულ კითხვას. მისი თქმით, ბიზნეს სექტორთან მჭიდრო კომუნიკაცია აუცილებელი. სამწუხაროდ ჯერჯერობით ახალი ვარდა გამიჭირდება გითხრათ, რომ იყო თუ არა ამ ტიპის კომუნიკაცია ეს დებულებები ფორსირებულად ინერგება. იმაზეც გამიჭირდება პასუხის გაცემა, თუ რატომ არ იყო კომუნიკაციები და შეხვედრები იგივე ფერმერთა ასოციაციასთან. ამას ასახვა არ მოხდება მხოლოდ ბანკებზე და მიკროსაფინანსო ორგანიზაციებზე, ეს რეალურად ყველაში ხება. ვერ დაფინანსდება არამხოლოდ ახალი მსესხლებლები, არამედ არსებულებიც ვეღარ დაიმატებენ. ეს აცხადებს ნელაძე. შეგახსენებთ, ეროვნული ბანკის რეგულაციების ძალაში 1 ნოემბრიდან შედის ბრძანება სესხების გაცემისას დამატებით შეზღუდვებს აწესებს. კერძოდ, იპოთეკაზე წესდება მაქსიმუმ 15 წლიანი ლიმიტი, უძრავი ქონებით უზრუნველყოფილი სამომხმარებლო სესხი მაქსიმუმ 10 წლიანი იქნება, ავტოსესხი მაქსიმუმ 6 წლიანი, ნებისმიერი ტიპის სესხის ხანგრძლივობა 4 წელს არ უნდა აჭარბებდეს. სხვადასხვა შეზღუდების ნაწილია ეროვნული ბანკი 6 საშემოსავლო საფეხურზე დაწესებს არაჰეჯირებული მსესხლებლებისთვის. მე ყველა მათგანს არ ჩამოგიქმნი, ჩვენი მაყურებელი საქმის კურსია და ყურადღება შევაჩერებ 1000 ლარამდე შემოსავლის მქონე ადამიანებზე, რომლებიც ყოველთვიურ სასესხო ტვირთს 20%, ანუ 200 ლარზე მეც ვერ აიღებენ. მით უმეტეს საქსტატის ბოლო მონაცემებით საშუალო ხელფასს ქვეყანაში 999 ლარში ადგენს. შესაბამისად, ასეთი მსესხლებლების რიცხვი საკმაოდ მაღალია. ეკონომისტ რამაზ გერლიანთან განმოგზობთ თემაზე საუბარს. გამარჯობა ბატონ რამაზ, მადლობა პირველ ში რომ ხარ ჩვენი გადაცემის სტუმარი. დასაწყისში მინდა გითხოვთ, იზიარებ თუ არა ბატონ ზურაბზენაძის პასუხს, ასე ვთქვათ, რომ ეს დებულებები უნდა შეჩერდეს და ეს არის მხოლოდ გამოსავალი არსებულ სიტუაციაში. მოგესალმებით, მივესალმები ტელემაყურებელს. რასაკვირველია, ამ სახით, ამ რეგულაციების შეზღუდვების, ასე ვთქვათ, გაშვება მე მიმაჩნია, რომ თადგონიურული არ არის, ამიტომ რასაკვირველია გადასახედია და უფრო მეტ სიღრმისეულ ანალიზს საჭიროებს. დიახ, ამ შემთხვევაში თქვათ, მე ვახსენე საქსტატის ბონუსები 999 ლარია საშუალო ფასიანო 1000 ლარამდე რეალურად ადამიანებს აქვს შემოსავალი, ისინი 20%-ზე მეც თქოთ ვერ აიღებენ სასესხო ტვირთს. ამ შემთხვევაში მოსახლეობას რა ამ რეგულაციებით? მოსახლეობას ფაქტობრივად ფულზე ხელმისაწვდომობა შეუმცირდება და ეს არის ამ შემთხვევაში ძალიან ცუდი ფაქტორი ეკონომიკური თვალსაზრისით, იმიტომ რომ თუნდაც ცირედით გაზრდილი საშუალო ხელფასი და თუ ამოვალ და ვიცით მოსახლეობის დიდ ნაწილს რეალურად ამ საშუალო ხელფასზე გაცილებით ნაკლები ხელფასი გააჩნია და ეს კიდევ უფრო ამცირებს იმ სასესხო შესაძლებლობებს, რაც შეიძლება მათ გამოიყენონ სხვადასხვა მოთხოვნების დასაფინანსებლად. საბოლოო ჯამში ეს მიდის ბიზნეს სამდე რასაკვირულია. უბრალოდ, ყოველუბრალოდ არც ერთი ადამიანი, არც ერთი ფიზიკური თუ იურიდიული პირი მათ შორის არ იღებს სესხს. შესაბამისად, ეს გადის საბოლოო ჯამში ეკონომიკურ ბრუნვაზე და ლოგიკურია, რომ მას მიაყენებს პირველ რიგში ზიანს, როგორც ესე ვთქვა, თითოეულ მოქალაქეს, ასევე რასაკვირულად მთლიანად ეკონომიკაზე მოახდენს ზეგავლენას. დიახ, თქვენი შეფასება საინტერესო, რატომ ხდება ესე ფორსირებულად თქვა ამ ცვლილებების მიღება? იგივე კომუნიკაციის ნაკლეობა, რომელიც თქვა ნახსენები იყო არაერთხელ იგივე მიკროსაფინანსოების მხრიდან, რაში ჭირდება ასე თქვა ცებს აი ეს რეგულაციები, როცა ერთმნიშვნელოვნად ჩანს, რომ ცხადია ეს გამოიწვევს ეკონომიკის ზრდის ტემპის შენელებასაც, მით უმეტეს მოხმარება შემცირდება რეალურად და ბრუნვა. არსი თითქოს იმაზე არის, რომ ჭარბვალიანობა შემცირდეს, ყოველ შემთხვევაში ეს ეჟღერდება, თუმცა მე ვფიქრობ, რომ აქ ანალიზს ნამდვილად მოკლებულია, ვრცელ ანალიზს, მათ შორის ეკონომისტების ჩართულობას, ექსპერტების ჩართულობას და რაც ყველაზე მთავარია, ბიზნეს სექტორის თქვა ჩართულობა, რომლებიც ყველაზე კარგად გზნობენ ამ რეგულაციებიდან, რა შეიძლება ესე ვთქვათ გართულდეს და რა ამ შეიძლება გამოიწვიოს შეფერხებები და ამიტომაც აქვე შეიძლება დავძინოთ, რომ ეს დადებითად მათ შორის არ ჭარბალიანობის მიმართულებით იმოქმედებს, ანუ მკვეთრი ეფექტი მას ვერ ექნება, ამიტომ აუცილებელია, რომ ეს გადაიხედოს. დიახ, კიდევ ერთი სექტორების მიხედვით, როგორ ფიქრობთ, რომელი სექტორი იგრძნობს ყველაზე მეტად საკუთარ თავზე ამ რეგულაციებს? აი, სოფლის მეურნეობის მიმართულებით ყველაზე მეტი პრობლემა ალბათ აქ იქნება, რადგან ადამიანები, ვინც ამ სექტორში არიან დასაქმებულები და გათავისუფლებული არიან იგივე საშემოსავლო გასაღებიდან, ნაღდ ფულს იღებენ შემოსავლის სახით, ისინი ვერ შეძლებენ დაადასტურებას თუნდაც შემოსავლების და სესხის აღებას, ბიზნეს განვითარებას და ასე შემდეგ. ჩვენ ვიცით, რომ უდიდეს ნაწილს საქართველოს მოქალაქეებისა, რომელსაც თვით დასაქმებულად რეალურად ფიქსირებული, ანუ სადმე რო ფიქსირდებოდა, ისეთი შემოსავლები არ გააჩნიათ. პირველ რიგში მათ გაურთულდებათ ეს თქმარია. თვით დაფინანსებაზე ვინც არის, ანუ შემოსავლები, ვისაც მოსდის იმ გზით, რომელიც რეალურად არ ფიქსირდება და რასაკვირველია, სოფლად მაცხოვრებელი მოსახლეობა და სოფლის მეურნეობის სეგმენტში დასაქმებული ადამიანები იქნებიან. ყველაზე მეტი, ასე ვთქვათ, პრობლემა ექნება სოფლის მეურნეობის სექტორს. აი, სოფლად მაცხოვრებელი
მფლობელ მოქალაქეებს და სოფლის მეურნეობის სექტორს შეექნება პროცენტულად თუ ავიღებთ პირველ რიგში ყველაზე დიდი პრობლემა და ყველაზე ამის შემდგომ უკვე დაბალ შემოსავლიან ესე ვთქვათ მოქალაქეებს სამ შემთხვევაში გულისხმობ ფიქსირებულ სახელფასო ესე ვთქვათ შემოსავალს რომელიც ესე ვთქვათ ასახულია და რა საკვირაა ეს უკვე მულტიპლიკაციის ეფექტით ყველა ტიპის გაყიდვებზე აისახება მათ შორის ყველა ტიპის გაყიდვებზე ნებისმიერი ტიპის ეფექტს რა მოქმედების არეალი აქვს თქვენი გადმოსახედიდან აი ამ შემთხვევაში და ამ მოცემულობაში ანუ უკან წაიღოს ეს რეგულაციები შეიძლება არ იყოს მათთვის ეს გამოსავალი მაგრამ აი რა მოქმედების საშუალებები რჩება რა ინსტრუმენტები გადაავადოს მეტი კომუნიკაცია კონდეს კონსულტაციები გამართოს თუ რა უნდა გააკეთოს სებმა რომ აი ეს ცუდი ფონი არ დარჩეს ასე ვთქვათ ბიზნესში მოსახლეობაში და შემდეგ ამ რეგულაციების გავლენისა პირველ რიგში მე ვფიქრობ რომ არის მეტი კომუნიკაცია კონსულტაციები არის საჭირო თუ საჭირო იქნება გადაავადებას რა საკურა ეს მექანიზმიც უნდა ამუშაოს და ამის მერე სწორად უნდა გათვალოს რას მოუტანს ეს ეკონომიკას სწორი მაკროეკონომიკური გათვლები იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ეკონომიკური ბრუნვის შემცირება მოახდენს ყველა ეს გარდა სეგმენტზე ზეგავლენას და რაც ყველაზე მთავარია შესაძლოა ამან ძალიან გააღვიოს ჩრდილოვანი მხარე და ეს არ არის ამ შემთხვევაში ისეთი ესე ვთქვათ დაშვება რომელსაც არგუმენტი არ აქვს ეს ძალიან ცუდი იქნება ეკონომიკისთვის გაცხადებული პრიორიტეტია რომ ვთქვათ ჭარბვალიანობის პრობლემა არ უნდა გაიზარდოს ყოველ შემთხვევაში რაც არის ის იმაზე მეტად და უნდა შემცირდეს პირიქით გაცხადებული პრიორიტეტია რომ პასუხისგებლიანი დაკრედიტება უნდა მოხდეს ქვეყანაში აი ამ პრიორიტეტის შესრულება რა რეგულაციებით შეიძლება ისე რომ სწორი მაკროეკონომიკური გათვლები ქონდეს თან როგორც ფინანსთა მინისტროს თავრობას ასევე ეროვნულ ბანკს არსებობს რაიმე ასეთი ტიპის კარგი რეგულაცია რომელიც არც ერთ მიმართულებით არ დააზიანებს სვლას ოქროს შუალედის პოვნა დარწმუნებულად ნამდვილად შეიძლება პირველ რიგში ჭარბვალიანობა რომ წავიდეს ყველგან არის საერთოდ ინდივიდუალურ მიდგომა ამ მიმართულებით როცა ეხება ბიზნეს სექტორს და მათ შორის კერძო ასე ვთქვათ სუბიექტებს ინდივიდუალურად საქართველოს მოქალაქეებს თუ სხვა ტიპის ასე ვთქვათ ნებისმიერ პიროვნებას ამ შემთხვევაში ინდივიდუალური მიდგომა უნდა იყოს როდესაც აკრედიტებს ესა თუ ის საფინანსო ასე ვთქვათ სისტემა და არა ესე ვთქვათ საყოველთაო მიდგომა და მე რასაც წეღან ვამბობდი სწორედ ეს არის ერთ-ერთი ასე ვთქვათ თავარი საშიშროება როდესაც შეიძლება ამით ჭარბვალიანობა ლეგალურად შევამციროთ მაგრამ არალეგალურად პირიქით ესე ვთქვათ ჩუმად გასესხება შეიძლება ესე დავარქვათ ჭალებში გავზარდოთ. ხო, თუმცა აქაც რეგულაცია, ხო 20 ადამიანზე მეც თუ ასესხებ ექცევი ეროვნულ ბანკის რეგულაციებში. აი ამის შესრულება რამდენად შესაძლებელია, საინტერესოა ეროვნულ ბანკი როგორ დაარეგულირებს იმას, რომ დაუთვალოს თქვა კერძო მსესხებას ამ მეხშეებს 20 ადამიანზე გასესხა ის 30-ზე თუ 40-ზე. პრაქტიკულად ვერ დაარეგულირებს ამას. პრაქტიკულად ეს იქნება შეუძლებელი და ეს იქნება მხოლოდ და მხოლოდ გამსესხელი და გამსესხებლის კეთილნებაზე დამყარებული. სებს ამ შემთხვევაში ამის ბერკეტი ეს რა კონტროლოს პრაქტიკულად ხელთ არ აქვს დღეისდღეობით და მომავალშიც ალბათ წესით და რეგით არ უნდა კონდეს, იმიტომ რომ რაღაც ეს ვქო კონტროლის მექანიზმებზე გადავა ამ შემთხვევაში და ეგ არ არის ესე ვთქვათ მისაღები. კი ბატონო, დიდი მადლობა რამაზ გერლიანი იყო საქმის კურსდამარე, მადლობა ამას გადაცემაში მონაწილეობისთვის.